Sami şahıs kendimde var, çen dosyu bir çabet evet. Ben de maklet iyi tırıram. Kuyruş, ikisi var işte. Şimdi de diyor tamı kalkın barbaris. Seni bata, ikisi de ulus mamis, ikisi mamis, yani Damaskalis. Okro metrolat, şeratskot. Ya hulu. Oşabas gibi. Tres. Şambakans mı dilis? Dili asketi. Bamis. Hüseyin'e bayıl. Şambakans mı lavris damar sebelis. Dıkval. Nikolazı basağınışır. Çöne eklesiye. Bir de İzlediğiniz için teşekkür ederim. Sakvet Mokadi Nikolas Mirilgis, Tavari Biskoposi. Siz hep de dresse olayım etmeliyiz. Benim de ikon diye bir otelde buluş seni, bana vaktan gorgaslı seni, bana tutmuşi. Ama da ha, çüyüd metra amet sameti mi yetiş o, beri. Bu kadar, modis patek sintonizasyiz de. Mamata, Marsota, Kıyır adı da beni bu miyav okuldu kese şobis tese sağız. No, tümden din otan barbaris çoğreba içiyen kristiyan edin ben. Ya, rato, daro gorec ama, vinac ama, da, darmaktul garemoşi gazdili, rogor gafta kristiyani. Ես այս ասում եմ, դրում մետի օգնաս, ոչ գանակեպս, թվարի ադամիանի մեծ եպելի, մեծ եպելի եսմարիտեպիս, սիմարտլիս, սիցմիտիս, ուպալի պովիս մարս դա, ուպալի աչերմս գզաս դավիսկեն, ծորումիս գզաս աչերմս. Շիախոդեպս իմ ադամիան սանսազգադոյպս ռումելց կանում արդավս, հարիսազեց խորեպիսա, հաղղսից դա շեմ դեկ ուպ է չէ ուտգեպա իս ադամիանի պից եսկաց. Մավոնի գոք մագալի թեպի, ավազակերոր մոյությա, որ շեինանան թայստրատ ասույց խորեպա շեղուտը Քրիստես։ Ինդա դինոտ այն բարբար է արձը մեզավի իղով, իրեքիտ կալտոլի իղով, ինդա արձավազակի միտում ետես։ Մագրամ առախն ուշելու բա ռատ սոտույս գավով շորդ է բադամիանի խմերց, դա կարգավ սաշուպելուս, առակ միշլուպա։ Կերթախորի սեմենց ասեր շորսայի խտիսական։ Հատը կարչ է վիսրա կերպիակ, կերպի կանդակ է բա, մոգոնելի հատղթայ է բա, դրոգործը սալմոշնատկամի Եմ զեղսին եմ սախորը միսի տավիս այմ կերպ եպսով, հանում ուգուլից մունիղ տեպի անում, առակ միշում, դա միղացը տավիստան զգա կերպ եպս, դա ամպարտանել բայց իզգամու, ոնաստրստան դապերի սպիրե բուլիան, Գարետանի իկնեմը կերպի նյամասկը կերպտու, շեն չի իկնեմը կերպի, շեն թվորմ չի այդ կերպի խարը։ Սոգի ոջախիստը զվաղ կերպես անչոպը, անչվիլսը, ասում,
ზოგი რაღაცა საქმიანობას გააკერპებს. აი, თავარი ეს არის იმის ცხოვრებაში და ყველაფერს დათვავს იმ. რა თავი საქმე ადამიანის ცხოვრებაში არის ჭეშმარიტების ძიება და პოვნა და ჭეშმარიტების ძიით სვლა, როგორც ნათქვამია. Ვიდეთ და განგიღოთ თქვენ, ითხოვეთ და მოგეცეს თქვენ. აი ეს არის. Ата დოთ აი დიდმოწამე ბარბარე ოჯახში, წარმართულ ოჯახში გაზრდილი და წარმართი მამის მიერ ათქვათ დაცული რაიმე სწავლების მოძებისგან, თალკე კოშკში სახლში ცხოვრობდა და სახურნი მას ემსახურებოდა, არაფერ არ ჭირდა მას და მაგრამ რაღაცად ერთხელ მამის არ ყოფნის დროს გავიდა გარეთ. მაგრამ მანამდე იყო ძიება. Rus adamı kanmırtı evliyam. Anlaşırsa sadece kadın çıkarıp taktik çıkarıp bas tarmaval prosesiz mobilen eps interes eps mukle buluyam. İs tabi sen çok mal depa. Abi to video den udabloşi şors da sahilde buluyam gile bir dana beri manzebi rom rotes güzel upişken yapıyor. Da ise kanmartobuş da fikirde ho şedav da ramitsas tavis vaşkavedi it tana vaşkavedebit tvaris fazebis uzobas da titon im tanoshkavedebis mimat ganlageba dedamites rogor islebota da shiamchero qanazume etkhleba qolaferi khadia rom ხისგან გამოთლილი თუ ბრინჯაოსგან ჩამოსხმული თუ კიდათ ოქროს ჩამოსხმული კერპი ვერ შექმნიდა იმას, იმიტომ რომ ის ადამიანის ხელით შექმნილი იყო. არარსებული, არსებად წოდებული რაღაც. და ანუ მიხვდა რომ სამყარო ლოგიზირებული, ანუ გარკვეულ კანონმდებლობით საფუძველზე არის და ყველა სფეროში თავის კანონებია. ეს კანონები ერთმანეთთან თან არსებობენ, რაც ემორჩილა, ხო? ანუ ლოგიკური თავისი აზროვნების გზით თუ განათლებული იყო, მივიდა დასკვნამდე, რომ უნდა არსებობდეს ვით შექმნა ეს. თავისთავად იქნება და შეფხეთ იქნება. შეფხეთაც იშლება. დაკარი სოთის რაც ფსალმში თქმია უფალშუ ეს და შექმნა სოფელი რომელი არ შეიძრასო. აი არ შეიძრება იმ სოთიმ კანონებზე დაფუძნებული სხვა. მაგრამ რომელია ეს ღმერთი, მისი სახელი, მისი არსება, მისი სალომოთრება, მისი ბუნება, მასთან ურთიერთობა როგორ შეიძლება და უფალმა ერთხელ მისა შემთხვევა ერთ-ერთ გამოსულიყო სახლიდან და შეხვდა თავის თანატოლ ქრისტიან ქალწულებს და მათ დაუშვა ეს კითხვა. აი ჩანს რომ ეს საპარო შექმნილია, მაგრამ ვინ შექმნა არ ვიციო და როგორ არის ის ჩვენ ვიცით და უკადაგეს სახარება უფლის შესახებ და ასე მოიქცა და იმდენად რომ მე სადა მამის მოგრუნება მოქცევა უფლისაკენ და ეს დაგიკვირდა დამთავრდა მამისთვის იმ ხრივე ის გახდა თავის შვილის კვლელი მე რაიტანა მან თავის შვილის ეს სიტყვები მოწოდებები დაждებ მუშაკლავა და ბოლოს ის იგი შეეწირა იქ. ხო, გასხებულია თორება საბა განწერილისა. ხო, ის ახალგაზრდობიდან ენატებოდა მეუდაბნო ცხოვრება, დატოვა სოფელი. Я дайму вот апа ცნობილ მაშინ ბერს აა ეგ და
Тоа гамусли би се едине мери, тоа види ма. Таа мртовда ти тоа, на хаи сад гили, худро, тоа би гаму кабуле бит, е и да буле. Мери лаура тикца. А ну, хеда то, ти не барбарет, зије бит во видо палтан, да. Sabahları o hiç o da upalıyım, gram upro, sihirmesi olur, çevirmesi ne bayım oldu da, misi daha koyu bamaştan kavşırı da, i madlmosili bir şey zena, romiç, o zaman mete tuplatına kavşırıps. Da, bana tutulu da gayi yara. İkren, erdugulu mutrafeye bi, da yine esimiz daim mutrafeye, magram, Та шаку таа не јазу, промајц мети е го нат виде, сабогателис, хорис магалити, а че одари ке ба, гак и тхаоши чаварнен, да оке испирнен, шпоти ќе мој танес, монастерши да, и се ти магалити таа да влубиса, сабогата че наро, да тоа монастери парула да таа виде, монастери да, чем гаму ту, шпоти е, ќе бе ме гави де, тука мисли да пузебули го монастери. Ոչ էլ ու գայակրան, գայակ դոսին արա, դա տովա, իչ ավիտք են, այդ սատանդի մի խոտով, դա, մերի մի իտեն դաշկոտերով մոնսես, մոտգարի չիր դեպա, դու մոտգարի արաղոտ, խել դաշմա արմի ուղի արավիս, երուսանիս պատես, դա մի իտեն, Եթքեր ով ախոյդիտով մեր սաբար սվերխետով կեսորը, սաբար սադարիսով, արվիցիտով սադարիս սաբով, ռուգորարիցիտով, մեր սաբաց ավի դատք են գան, միղտա այստարիսակ է, ուտխա, թքեն մոխոյդիտ սաբաստան, թուր սաբատ Тоа е сави, да. Само даршо умрнеш, тој даршо е само тоа ви даваш. Ти ги нагатлиш, зашто да? Каму од хада зебна, само ганцме делис. Голоси повеќето каму каму се удавно се ашули во таа висиси. Да, моји кона, да. Е здајбара е, цигнери да, таа ви се си дартуне булиро, сибзнепс плобен. Հայ բայն ուսղատ հեխո դել գինատող, ունի եղ հեխո, հետասմոլի է, ուսախորկի է, կահոք արդյան, ամա մոբզանդի է, ես այդ կենի ու դելի է, ես սաբա դավրուն է մոնաստերշի, իձ մեպմա զոգմը դատով մոնաստերծ Մագրամ, խո շեիլ է բաղպատապերին այդ իղոս կերձով ազրի, կերձով շեխտուլ է բա, կերձով մուլն է բի, խո շեիլ է բատ սաբաց հեր ազարի գոյսետի, ագրամ, բաշին իմպերիաշի իղո տապի իսպերի է բա, մոնոսպրիս Ես տապիս մեր արգոպելի խոյդ, որ շպոտի շեմոքոնդա խողտ սանդուկատոյ պաշի։ Դա մոյի տխովորով որի որեմ խարես տարի դելիգիրի բոյի խոպելի խողով իմ է, մատգան, մատի տարմոտ գնելի, դա մոյ եսմինա որեմ խարես տես, դա Իմպերատոր մաշեղ է դա էրդ ջգուպս, մեոր է ջգուպս, դա ինախա ադամիանի նատլիտ մոսելի։ Դատքա, ես դարջ ես համաս մողուս է, դարջ եմ ծարձով, դա դա իտխովա տարբազի դան, ես ատլիտ մոսելի խով սաբագանց մետելի։ Իսկ էտի մատլի մոյի պովարով,
და იქაც შევიდა ლოცი შევიდა დუმარები შევიდა ის ხო არ იძახთ მე საბავარ ისავარ ისავარ რადგან გამოაგზავნა პატრიარქმა საბაგანზე დატოვი იყო მაშინ რომ ის მართებულ სიტყვას ითხოვდა და კითხე იმპერატორმა აი რას მირჩეო რა რა ქნა უმეო და ну მართალია მართალიაო ну შენ ხო გინდა იმპერიის გაერთიანება ماشي გაყופיლიყო რომ ის იმპერია დასავლეთ იმპერია და სამურსად იმპერია და ცდილობდა გაერთიანება ვერ ახერხებდა მე უთხრა რომ აი ეს მონასტერი უნდა აშენდეს ის ტაძარი უნდა აშენდეს და დავლება მის იმპერატორს შენ თუ ამას შეასრულებო უფალ გაგერთიანებს იმპერიასო ну ხო დაუჯერებელია მონასტერი კი აღშენდა ტაძარი მაგრამ იმპერია გორ გაერთიანდებოდა და ნახშულდა იმპერატორ თა ეს სიტუაცია შეასრულა და შემდეგ მისი მხედართავარი ბერიზარი გაიგზავნა დასავლეთში ეს ლაშქრით და თუ მანამდე ვერ იმარჯვებდა ვანდალებზე თუ გამარჯვებაც მოიპოვა ვანდალებზე და მე იტალიის ნახევარკუნძულზე აპენინის კუნძულზე შევიდა რომში და ხალხი იმპერია გაფლიანდა ეს ფაქტია აი როგორი წინასე ხედვაც არის ხედათ იმის რა გზით უნდა მიხვიდე იქამდე შენ რა გენატრება იმპერიის გადგენა აი ეს გზა არის ხო უფლის სახური უნდა იყო უფალს უნდა რომ აი აქ იყოს მონასტერი ტაძარი ეს უფლისგან არის რომ ეს მისი კერძო აზრი არ არის წმინდა მამის კერძო აზრი არ არის მან განგება ღვთისა იცის გამოცხადებული აქვს აი როგორ სიმაღლეში მიაღწევს ბარბარე მოწამეობით საბაგანწელდილობა ლოცით და მარხვით მოთმინებით თავდაბლობით მიტევებით ერთათი და ღვთის მადლის მოხვეჭით. აი ასევე ვიტყოდ ხვალ დღესასწაულთ ნიკოლოზ ზობას, მინდა ნიკოლოზი მირონკის თავარეპისკოპოსი. ისიც გაურკვევდა დიდებას მინდა მიწაზე წავიდა და მე როგორც მწირი ბრუნდებოდა ისე თავის მშობლიურ მხარეში. მაგრამ უფალმა გამორჩა იქ, ხო, იქაც ხო მოხდა ეს რომერუკის ეპისკოპოსი გარდაიცვალა, უნდა ეკურთხებინათ მეზობელი ეპარქიიდან მღვდელთავები ჩამოვიდნენ პატრიარქთვით და გამოცხადება ჰქონდათ მათ, რომ დიდითომი ხო ტადაშო გახსითო, ხო, ტადაშო დარჩენილიყვნენ ეს მღვდელთავები ელოცათო და გამოცხადება ჰქონდა დილით ტადარის კარი რომ გაიხსება პირველ რიგში შემოვა სახელთ ნიკოლოზი ის იქნება მღვდელმთავარია და ნიკოლოზი არ საპირებდა არც მღვდელმთავრებს კი არა თავის ის მწირად მოგზაურობდა და გამი გაათესა და იქ ახლოს ტადართან და როგორც კი გაიგონა ტადის კარი იღება მივიდა ну давтерма статистика раквиро николозе может ещё на вас один дел товари да всё благодарам рамдени сакме агашло манамде сакул мухедо сакме говори ожахи сицмине дайцо сами калтули гамзита да исе патиусени кортели гадайхадис мат უშამართლოდ დევნილი და უკვე სარჟელის ის განწირული გადაარჩინა ხო მრავალი კეთილი საქმე აღარ შულა და უფალმა მისე მადლი ასე რომ სახარება რომ ვიკითხება თქვათ საბაგანწვილი დღის მამა არის და ღვთისმამების საკითხების სახარებიდან
ეს იქნება დავით გარეჯელის შემღმელი იქნება შხარობის მამა იქნება საკითხავი ერთია რატო მათ ცხოვრის აზრისი შეიცეს ამდენერთი უფალთან გაერთიანდნენ ამიტომ უფლის სიტყვა ერთნაირად ცდება ყველაზე ვინც ამ გზით წავიდა დიან ნიკოლოზი გახდა მდელთავარი მდელთავარი საკითხავი ისევ ერთი არის ერთია სახარება ერთია ღვთის სიტყვა და ერთია ეს გზა უფლისკენ და აი ამ გზით მამალმა მოიპოვა ამიტომ ის არსებითად რა არის და მახასიათებელი და მდელთავრის რა ევალება მას რა მისია აქვს აი შეძემ სახარების წერია. ამიტომ ყველა მდელთავარზე მე საკითხები დაიკითხება. ხო? ანუ ღვთის სიტყვა მოიცავს ყველა ტიპის ადამიანს. მოიცავს სამყაროს მოიცავს. ამიტომ შენ თუ იპოვე შენი გზა ადგილი და გაიგე განგება ღვთისა, მაშინ შენზე იქ რაც წერია ეგეც უნდა იცოდე. რომ უფრო მიზანმიმართულა სწორად შეასრულო შენი დანიშნულება ქვეყანაზე. მაგალითად, ღირს მამათა შესახებ, მათი სახარება არის, ისე, ეთერ თავის ბოლოს, ვერ ნახავთ იმას, რომ უფალი ამბობს. ყოველივე მომეცა მე მამისა ჩემისა მიერ. ანუ მე და მამა ერთ ვართ და მამისგან ვარ, ყველაფერი მიღებულია. ყველაფერიო. ხო? და არა ვიც ის ძე ხოთ მამამ. და ეს მამა არა ვიც ის ძის გარდაო. და ვისაც ძეს უნდა გამოუცხადებსო. ანუ ქრისტე გვიცხადებს შენ საიდუმლოს ღვთაებრივ ბუნების, ღვთის განგების, ღვთის შინაგანი ცხოვრების და შესაძლოა ჩვენი ცხოვრების აზრის. მაგრამ უფალი აქვე გზასაც აჩვენებს. მოვიჩენ ყოველ მაშალტ ერთ მძიმენიო. მაშალნი არის ადამიანები, რომლებიც ჟულის ესებს იცავენ, იმ ზნეობრი ნორმებს იცავენ, იღწვიან, შომობენ, და დიდ მძიმენი არიან ცოდვაში ჩავარდნილი ადამიანები, დამძიმებული ცოდვებით ადამიანები და უფალი უბრალოდ მაშველი მძიმენიო თქვენსა და თქვენს მოდითო და მე განგისუნო თქვენო ისაო ჩემგან რათა მშვიდ ვარ და მდაბალ გულითა და ვპოვოდ გარშემოს უთა თქვენთა და აი ვიდრე გრას უჩვენებს, აგზით შეიძლება მოხვიდე უფალთან. მდელთავრებზე მიკითხე სახარება იონისაგან. სადომ სერობაზე უფლის საუბარი აი ეს მოწაფეებთან. და მე ვარ მწყემსი კეთილიო. ესე მწყემსი, ამ მწყემს თავარი, მდელთავარი არის და აი ეს ამბობს რომ წემსი კეთილია თავს დევსო ცხოვრებისათვის უფალმა დადო თავი ცხოვრთათვის ჯვარი იწვისა გოლგოთაზე და სიკვდილი და ძლევა სიკვდილზე აღასრულა კიდევაც ასე რომ აი მდელთავრებს თავისი მისია ხო და რასაუშ უფალი რომ ნუ იგულისხმებს რომ მაშინ იყვნენ იუდეველები ებრაელების ნაწილი და იყვნენ წარმართები და ხონდა რა სიმართლე იუდეველებს ანუ ჯული მოსესი იყო წესი ცნებები და წარმართებზე თავი ჰქონდათ რათა სინდისი, სკარნახი და სამართლიანობის დიება ადამიანური ურთიერთობები და აი მაგრამ
Sadece rom, biz Julie'ci de da, ofisit var işte de, upra hoşluk yaptım. Day, o bre ba, matom, ya, o üstüm çemsma, onda muhik ano, çem çıkarbi, çem bakşı. Agram, olsun agram, şua, çıkarbi çem kalsın. Şua ezodan o. İsiz sonda muhikano. Tadı ko serdim çem serdi samso. Aym de tavris misiyari. Kantliyane ba, kanska bul adam yane bis. Tez mreudat, ekrisisa akceva. Es misi zunga, amistis. Rum. Mirata, ase şomol sigata, ise şomol sigata. Tudo şavaz da bagra monanuli modis da gzasedeps. Oda. Kolajin da muhikano. Şimdi biz etmen tartış sordun. İstanbul'da da tam egopunen. Şimdi biz sordun. Magram arizeyi de tanış polisiyiz. Meri Agun Çaro, erti polisiyak. Oraya Kristiyan tazdırın hepsi. Oraya sesiz Kristiyan tavarı. Mati, çoğru bise. Da misi sitkoa. Da meri gayet yandın ki devaz. Etmen şey umdes de, organik itkavarı gayet yandın. Ay, yasuk ve mtsep tavris misiye arayız. Ambası iko sasaki tkhovebi saharis memokret vakhsen ertis meoret magram konkreto tim tvindata tkhovsen mertebashi tkvit es chen tkvinme pe vaisavtsari magaletia saba ganzmendelis ro datova da tsaveda imetor ro imanu ge iseti rame dainakha qtis madli igznoda itsoda ro misvis es ქონება, ცხოვრება, თუ გინდა, სახელი, არაფერს არ წარმოადგენდა, ხო ასე ამბობ. კი. გადგა და ჩუმად წავიდა. თუმცა ადამიანებს ჩვენ ცხოვრებაში ეს გვიჭირს, თუმცა მართლები ვართ და ამ გონია ჩვენი მართალი, ვამტკიცებთ, რომ ჩვენ ვართ მართალი და რას კი არ გვისმენენ და. საოცარ მაგალითი არის. ხო. თქვენობა, არის ასეთი შეკითხვა რომ ადამიანის თქვათ წინაპარმა მამამ ბაბუამ აი შეცოდა ხო და ეს ცოდვა თუ გადადის მას შთამომავლებს ცოდვა პირადი ქმედება ადამიანისა ეტო ცოდვა ვერ გადავა ყველა თავის ცოდვაზე პასუხს აგებს ქრისტიანში ვინ სინანულით მოიქცევა ვინ კიდე განსასვენებლად გადაეყრება და მე ღვთისმშეწევნით მოხდება მისი მოქცევა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც სინანულიდან უნდა გაიაროს და ის არასწორი არჩევანი დატოვოს და შეუდგეს მართალთა გზას. ეს ისი არის და ნომრა გითხოთ. სხვა გზა არ არის. სხვა გზა არ არის. ადამიანი ყველა განსხვავებულია, მაგრამ ყველა ღვთისხატად შექმნილია. Да. Радган ისია, ეს იგი ღვთისხატება მოუწოდებს მსგავსების ღვთისმსგავსების მიხედვისკენ. თქვენ უმეფება მაპატეთ რეკლამის დროა და შემდეგ ბოდიში გიხდით დავაგზავნოთ ჩვენი გადაცემა. ეს ავგუსტუსია, რომის იმპერატორი, დიდი რეფორმატორი, გამჭრიახი და გონება მახვილი კაცი. მის ბევრ მიღწევასა და წარმატებას ისიც დაემატა, რომ ავერსის რეკლამაში მონაწილეობს. მან ეს დაიმსახურა, რადგან სწორედ მას უნდა ვუმადლოდეთ პროცენტის ნიშნის არსებობას. ჰო, მან ეს დაიმსახურა. თქვენ კი დამსახურებულად მიიღეთ ყველაზე დაბალი ფასები მედიკამენტებზე ყოველდღე. ავერსი, ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასები. Gulzurpeli emoțiebi.
დაუვიწყარი სიყვარული და ოჯახური სიტყვა. დარჩი ნამდვილი, ყველაფერი ჩვენს ხელშია. Майонези слобода, бедниереба деталепшия. ჩემი საკეთებელი და შენი საკეთებელიც ერთად შექმნის დროს, რომელიც შეგვინახავს მთელს და განუყოფელს. ერთი პატარა ნაბიჯი აქ ყოფნაში, როგორც წვეთის ზღვაში, ოდესმე ყველაფერს სიტყვის ჩვენზე. შეინახავს ჩვენს მისწრაფებებს, შიშებს და ტკივილებს. რაზე ვმღეროდით, როდის ვცეკვავდით. მოგძებნიან და გვიპოვნიან ამ ქვაფენილებით, კედლებით, გვიცნობენ და ამოგვიცნობენ ამ ჩახლართული თუ მწყობრი ქუჩებით. აწონიან მარცხსა და გამარჯვებებს, მიგვიხვდებიან ნეტავ, როგორ გვეყვარდა ერთმანეთი. ნეტავ თუ უგრძნობთ სისხლი, როგორ ვეტრფოდით თავისუფლებას. თუ გადავიქცევით მათთვის უცხო დროის ჩუქურთმებად, ხან დიდი, ხან კი სადაგი დღეების ჯაჭვით ნაქსო მარადისობაში. Ძენდება ჩვენი აბზუნება. საუბრობთ მე უფრო აი წინაპრების წოდებს. ხო. და მე ცოტა ჩვენ გავწით იმაზე, რომ ღვთისხატა და შექმნი ადამიანი, მაგრამ ყველას გზა აქვს უფლისაკენ თავისი და თუ ყველა თავის სიტყვაში თუ ქმედებაში თვითონ არის პასუხს. და აი წინაპარმა შეცოდა. Ну, гаша рацობა იყო, მაგრამ ცოდო ეს ვირუს ხარ არის? შეიძლება ცოდოს მიბაძო, მაგრამ ის უკვე შენი ცოდვა იქნება. დიახ, სწორი ბრძანდით. სხვისი ცოდვა შენ არ მოგეკითხება. მაგრამ წინაპრის ცოდვის გამო შეიძლება რა განსასწრებში ჩავარდეს ოჯახის წევრი ან კლიენტ ოჯახი და თუ ამ განსასწრებს დაითმენ ადამიანი და სამართლიანად და მშვიდობიან გაივლი, შეიძლება გადარჩეს ეს ადამიანი და იმ წინაპრის დანაშაულთანაც რაღაც მიტევების მომენტი მოხდეს, რომ შთამომავლობამ გამოასწორა ის დანაშაული. აი რა არის მეუთქვენებელი ისეთი ცოდვა, რომ აი მოეთხოვება საგვარეულოს? ცოდვა ეს არა, ასე რომ საგვარეულოს მოეთხოვება, რომ სწორი არჩევანი გააკეთოს თავის ცხოვრების დარზე. ეს მათ ურთულდება გზა ცხოვრებისა და აი ამ სირთულეში თუ სწორ არჩევანს გააკეთებს, მაშინ ის დაიძლება, ის მოქმედება. აი კლასიკური მაგალითი მეფე დავით მეფსალმონის. მან შეცოდა. დიმე ცოდვა, ორი დიმე ცოდვა იყო. და უფალმა უთხრა, რომ აი შენ სინამდვილეს გამო შენ პატიოფო, მაგრამ ამ ცოდვის გამო შენ ოჯახში ყველაფერი აირევაო. და მართლაც იქ დაძმებს შორის, ძმებს შორის აირევა ურთიერთობები.
რომ დავითს დაინახა ცოდვას რა შედეგი მოყვება. Და მან იცოდა უკვე, რომ აირეოდა ჯერ მისი ოჯახი რიგში. Და გამოსავლა იყო მოთვინება და მიტევება. Ამრამ ცოდვას თვითონ ისინი ჩადიოდნენ. Ძმა დაშოთ მოიქცა, ძმა მოკლა. ეს ხო იმათი ცოდვაა. Იქ ამბარტონება, იქ აღვირახსილობა, იქ ეს სხვა რაც მიზეზია. Ანუ მამამ კი შესწოდა, მაგრამ მამამ შეინანა კიდევ თავის ცოდვა. Და მამამ კიდე ბევრი კეთილ საქმეს გააკეთა და შენ მაშინ მიბაძე მამას კეთილ საქმეში, რატო მაინდამე ცუდი უნდა მიბაძო? Ეს ხო შენი არჩევანია. Და ბოლოს ახდება, რომ აი რაც ერთი ძმა თვითონვე აუმხედრდება მამას, შვილი მამას აუმხედრდება და დამარცხდება. მამას მისი გადარჩენა უნდოდა და სთხოვა თავის სარდალს, ხო, რომ აი კი ჩვენ გავიმარჯვებთო, ასე გებია, მაგრამ შვილი ეს აბესალომი გადამირჩინეა. არ მომიკლათო შვილიო. შვილი რომ უნდა ერთხელ უკვე ვარატა მამას. მერე ძმა მოკლა. მერე მამას წინააღმდეგა ისევ. და გადევნა დედაქალაქიდან, დაიპყრო მის სასახლე და იქ როგორც მოიქცა სამარცხინოდ სასახლეში, ეგეც კი ცნობილია. მაგრამ მამისთვის შვილი მაინც შვილი არის. Ну дайго ეს აბესალომ ომში და გოდებდა დავითი აბესალომ შვილო ჩემო. Рато გოდებდა? Ху, ყველა შენი სადათო გარდაცვალებო წასვლამ სოფიდან. ცოდვაში დარჩა, მოუნანიებელი წავიდა ქვეყნიდან. ესე იგი უფალთან არ მივიდა. Ამის წინაშე ამხედრებულ ცოდვაში გა. კი და აი ამ ცოდვაში ესე იგი გარდაიცვალა. ანუ ფიზიკური სიკვდილი ხო განიცადა, სულიერთაც მოკვდა. ამას განიცადა დავითი. და მე გავიდა წლები და ისევ უფალმა უთხრა დავითს, ის ოჯახის ახო დაეთმინეო. როდესაც ერის მთავარი მეფე, თუ ვინც იქნებ სათავეში, ერის სათავეში, სახელმწიფო სათავეში, ცოდავს ისე საჯაროდ და ცნობილი ხდება მისი ცოდვა, ამით მთელი ერი იწამლება. თუ ის ჩადისო, ჩვენ ჩავიდინოთო. Tu mi çeyleyim, çeyim de çeyle bu. Gat onu baktı o tabi sabiz de. Ay ocak şi saz mohta. Da itin de davitma. Ekhla kweklis maşta bitta. Utkaro ayır çiyo. An o zati çeli rahat gaçın o bayksa o kweka nasi yo. An sami çeli gide rahat hube durup da tel de ba. An sami dhe o. Sam dhe şi. Garat gurda ay khose bu amrayu halki. დავით მოთხრა 30 წელსა და 3 წელს მე ვერ ავიტანო ჩემი ქვეყნის და მძიმე მდგომარეობასა და 3 დღეს გავუძლებო. და ის 3 დღე ის უბედური დატრიალდა ქვეყნის. ანუ უფალმა არჩევანის გაკეთების საშუალება მისცა, უფლებაც მისცა და მაგრამ რისთვის? ერის გადასარჩენათო, ქვეყნის გადასარჩენათო. Рагаца, ანუ შე რო ბათესე რაღაცა ცოდვა. Აი ცოდვა იმოქმედა, მაგალითი მიეცი. Და აირია ქვეყანაში, ცოდები გამრავდა. აი ცოდების წილ მაშინ უფალმა გასასწრებ მოვლინა. Да ის ცოდა კი არ გადავიდა მასზე, არა. ის თვითონ შეც ცოდავდნენ. Და ამ ცოდნე გამოსულება მე რაღაც უბედურობა წელი სამდღიანი და ხალხმა შეინანა. Აი როგორც იონა ესე მეწყვილე გაიგზავნ ნინევიაში და გააფრთხილა, რომ იქ სარჯელი მოდის, ქვებიც ცენა იქნება და აიხოცებ და უამრავი ხალხი ნინევიაში და სინაუნცკენ მოუწოდა იონამ
და გადარჩენინებია. მაგრამ იონა მერე დარდობდა. ხო ვიცოდია, იმიტომ რომ ნინეველი წარმართები იყვნენ. ხედავ, უფალი ყველასაც ეზრუნავს. წარმართები იყო და ემტერებოდნენ კიდევ ისრაელს. და ხო ისედან 13 წელი და მივიდეს და სიამცხე მოუწოდეს და ნაწყენ დარჩა იონა, გახსოვთ ხო? ვიცოდიო რომ შენ ამად გადაარჩენო და ხო და რა ის ჩემი ხელი თუ რატომ და ფალმოთხა ხო და იქ დილა იყო დახლილი იყო სიონა და ერთი პატარა ესეთი სცენარი იყო მაღალი იყო და ტოტები ჰქონდა ну თლათხე არ იყო მაგრამ არის ესეთი ერთლიანი რომ გაიზდებოდი ფოთლის გასლის და ტოტებს და იმ ჩრდილში რომ ზეამოვა და ჩრდილში ეძინა მაგრამ უკვე შუადღეო დადგა და დაახსნა გახმა ეს ტოტე ჩამოყარა ტოტები ფოთლები და დაცხა იონას და იონა ხა საყვედოს და უფალებლება ეს ხე შენ ხო არ დაგირგეთ ეს ბალახით ხო არ დაგირგია შენ არ დაგითესიაო არ გიზრუნოო გინდოდ გესარგებლა ამითო და და უკვაყოფილო ხარ რომ ეს დაიღუპაო და ის ხალხიც ხო ჩემი გაჩენილიაო და იმის დაღუპა შენ არ გეცოდებოდაო და ისიც ხო ჩემები არიანო მე ჩემსკენ მოუწოდე მათო და შენ კიდე როგორ მიკერძვები ჩდილოფო პირადი ანგარიშ ისტორიებმა გინდო და მათთან და უფალი ესე არ არის ხო აი ასე არის ჩვენი წინაპრების თუ მეზობლის თუ ვიღაცის ცოდები ისევე თოთ რო განვიკითხავთ ადამიანს არ აქვს მშურისის განვიკითხავთ შენ ხო იგივე ჩადიხარ და შენ თავს ხო პატიობ შენ თავს თუ პატიობ მაშინ იმასაც დაპატია თუ იმას არ პატიობ შენ თავს არ უნდა პატიო მაშინ მაგრამ შენ თავს მოთხოვე აი ესეთია ღვთისამართალი წყალობა და სამართალი ღვთისა ესეთია თქვენ აი მეორე შეკითხვა ასეთი თქვათ არის ადამიანი რომელიც არავის არ განეკითხავს სილოს არავინ განეკითხოს მაგრამ მაინც ცუდს იქცევა ოჯახში ცუდა დედას ექცევა ცუდად აქეთ ნარკოტიკთან ხო იყენებს ნარკოტიკს და ასე ცხოვრები ცხოვრობს და ასეთი ადამიანი ცხონდებაო თუ არავის განეკითხავსო ასეთ შეკითხვა ეშველება ამითო ესენი არის რადგან არის ის განეკითხავს განეკითხავს მაგრამ ფათო არ ჩანს მაგრამ ვის თქვა არ განიკითხო და არ განიკითხებიო იმან თქო პატრიოტს მაგას და დედას ჩანს შეიძლება ერთ ცოტას არ ჩადიხარ მაგრამ სხვა ცოტას ჩადიხარ განკითხვისათვის არ განიკითხები მაგრამ შორში პატრიოტს რომ განიკითხები შეიძლება სხვა კიდე რაღაცა ცოდა როდესაც თოთ პატიობ ვიღაცას ხოთ ამ შუბას პატივსცემს მაგრამ შუბ პატივსცემს გამო შეიძლება ფე ვიღაცა მოკლა და მცემიერ არ გასკლა კი შეიძლება ის უსამართლოს მოიცემს ამ შუბას კი გასაგებ მაგრამ შენ გადაამეტე იმას შუბლი ხარ მოკლავს შენი და შენ გაფიცხებულმა მოკალი. ასე რომ ჩვენ ხო მართალი არავინ არ არის ქვეყანაზე. უცოდველი არავინ არ არის ადამიანთან არ არის უცოდველი ამ ქვეყანაზე. და ამიტომ შენ თუ რაღაცა კეთილი საქმე გაკეთე, არიშასო ცოდვა შეგიძენია. ამიტომ ნუ ამაყობ კეთილი საქმით და შეინანე შენი ცოდვები. ესე ასე რომ იქრობ ადამიანის სულწილობენ იპოვონ გამართლება თავისუფლების და ამას უნდა ერიდოს ზოგი ამას უნდა ერიდოს უფალია ვინც განშის ვის გამართლებს ვის დასჯის მე უმრავლესობა ადამიანების ფიქრობენ თქვათ ხო მათ ცოდვები მიაჩნიათ აღსარებაში დაც ჩანს ეს რომ
აი მე კაცი არ მომიგლავს არ მიმრუშია ხო და აი განვიკითხე მე რა მოხდა აი პატარა განვიკითხე და რადონღაც წარმოდგენავთ რომ ეს სასჯელი არა და ამით ამ ცოდვით ისინი მაინც ხონდებიან და კმაყოფილები არიან თავის ცხოვრების წესით ამაცე რა სიტყვით მე უფრო ну рад свисаобрет უკვე მე ფეიშო უბრუნდებით იმას რომ ცოდი არ არის ხა ახსარების დროს ხშირი ეგ რომ ცოდა განვიკითხე მეტი არაფერი ხო ცოდა განვიკითხე და შენ თავი განვიკითხე ეხლა ვიხარ იმას იაურ რომ განვიკითხე ის მაგრამ შენ თვითონ არაფერი ჩაგიდენია ну საუბრთან განკითხვა ეს არის სინანული და ახსარება და დანახ ხედვა საუბრთარი ცოდების და ცოდი დანაშაულის ამის წილ შე რა გააკეთე მოძღვართან მიხედი ეპიტიმე მიიღე რა გითხრა მათ მოწალება გასე მეტანები შეასრულო რა და ფსალმუნი წაიკითხო რაღაცა ხო გითხრა გამოჩინე რომ შენ უცფერად გინდა გამოსწორება და აი მე თანაცა კონკრეტულ საქმეს თვითულობ შენ ამ ჯვარს ამ სიმძიმეს აწევ რომ ისაც რამაც ღვთისაგან დაგაშორა ეხლა ისევ დავახლოდი ფას უფალმა შენ სინანული დაინახოს შენ ღვაწლი დაინახოს შენი სხვის მიმართ კეთილი საქმის კეთება სიყვარული დაინახოს და სიყვარული ზრუნვა გაჭირებულ ადამიანზე ავტყობს და ასე ისევ გაუგაშოს ანუ შენ თუ მოწყალებით დავახლოდი უფალს მოწყალებ უფალს შეგიწალებს თუ სიმართლე დაუყავს დავახლოდი უფალს სამართლიანად ვერ გაგათავისუფლე შენ ამისგან ესე რომ ეს არის ცოცხალი კავშირი თუ ურთიერთობა მოწერა და მის უფალთან და ეს შენ თვითონ თუ არ გადადგეს ნაბიჯი არანაირი დარიგებები არ გიშველეს პირ დარიგება წმინდა წერილში არის სახარებაშია როგორ უნდა მოიქცე აი უნდა ნახოს ადამიანმა ხო კიდევ მათე სახარების მეხუთე მეექვსე მეშვიდე თავი თავზე ქადაგება და ანუ ვიტყოდით ეს არის ზნეობრივი კოდექსი ქრისტიანისა როგორ უნდა იცხოვროს მან რა ცოდები შეიძლება იყოს და როგორ დაძლევს ეს ცოდვა რა გზით დაძლევს ხო და თუ ამას არ შეასრულებს მაშინ რა შეიძლება მას სანამ არ შეინანებს არაფერი შეიძლება მე ხა მარხვა მედის და ადამიანები უფრო გადართული არიან კუჭის რუნვაზე რა ჭამონ აი შევწოდე შემომეჭამა მამაო ნამცვარი და აი ყველი შემომეჭამა მაგრამ რატომღაც აი განვიკითხე და ცუდი გავაკეთე ამის ლაპარაკი არ მეც უფრო ჭამაზე ზრუნვა მიდის თქვენ მოიფებ და რა უნდა გააკეთოს ქრისტიანმა მართმადიდებელმა როგორც თქვენ წყემსი კეთილი მდგომთავარი მეუფე როგორ მოუწოდებ თქვენ სამრევლოს რომ იმიტომ ხო არა თქვა რომ კაცმა დღეში ტაძარც რო აშენო თვეში ან სიგეთე გააკეთო თუ მოყვასი სიყვარული არ გაგაჩნდა ვერ ცხონდებ ხო და აი რა რით დამოძღვრავ თქვენ სამწყსოს თქვენ მეუფებავ რომ ამ მარხვაში გავდივარ თითქმის ბოლოში რა დაგჭა და რა უნდა გააკეთონ ამ ადამიანებმა რომ ცხონდნენ ხო მარხვის კანონი შესულო მარხვაში მარხვის კანონი შესულო და მარხვა არის მარტო რა არ ჭამა აღძალვა არა მარხვა ლოცვის გარეშე მარხვაც არ არის მაშინ დიეტა გამოდის ეს ერთი მეორე რომ თვითნებური არ არის მარხვა მაშინ უნდა მოძღვართან შეთანხმო როგორ კანონს დაგიდგენს რატო აუცილებელია რა მეთონ არ შემიძლია მეტემ შეაშულო არა ეს მე ჩემთან განაჩენი გამოუტანე და ისევ თვითონებობის მომენტი არის მე თვითონ და უთო მოძღარი გადავს კანონს
ჯუბურებს უკვე მოწეს, მაგრამ უკვე მორჩილება და ერთობა არის. ماشي, ჯობია რაღაც მოდარი გეტყვის ის შეასრულე, რაც შენ სადაც გაკეთხული რომ ამ ცოდაში ამბენი მეტარია, ამ ცოდაში ამბენი ფსალმუნი ხსნა და ანუ ეგ შეთან ირჩება შენ. თავი თოდაი თვითნებობა და თვითნებობით მე გადალახვა ყველანაირ ზღვარს. ეს არის ჩვენი პრობლემა. არ ხიჭა ხო? თავარია სიყვარული, ხო დიახმებ? კი, უთიერთი სიყვარული. გადმოფეო ჩვენი გადაცემის დროც ამოიწურა თითქმის და კი. ახალი წელი მოდის ახლა ხო ჩვენთვის მართლმადიდებლებისთვის იქეთ არის, მაგრამ ახლა ამას ამ ტრადიციებს არიცავენ უკვე. მე ქრისტეს შობა, მე ახალი წელი. ახალი წელი ახალ ცხოვრებას და ქრისტეს იწყება. თვითონ წელთაღრიცხვა ქრისტემდე ჩვენებს დიახ. და ქრისტეს შემდგომ. ანუ ქრისტემდე ძველი წელთაღრიცხვა, ახალი ერა, ახალი წელთაღრიცხვა ერთად და უბრალოდ ქრისტე არის საზომი ძველი სახლისა და უფალი აერთიანებს ძველსა და ახალს. მაგრამ რაც ძველში იყო, სწორედ კარგი იმას, იმასა რაც ახალში არის. ანუ გაურმაგება ხდება სიკეთის. ასე რომ ხოდა, აი თქვენ ბოლოს მინდა ერთი კითხვა დაგისვათ. ახლა სიხარული აქვს ერთი ამბავი ატეხილი ევროკავშირში შევედითო და თუ არა არ შევედით. არა, კანდიდატი გავხდით, ხო? კანდიდატი ნიშნავს, რომ კარეთან ხარ გაჩერებული. მოსასწრეში გიხარ. რო კარი დაიღო და შემოდი გითხრანო. და რამდენი ხარ იდგება მოსასწრეში არ ვიცი, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენ გვაქვს უკვე მაგალითები კანდიდატობის სხვა ქვეყნების. და აიქეთ თურქეთი 20 წელი იყო კანდიდატი. ბოლოს აღარ მინდა რაფერი თქვენიო. მე ჩვენ ქვეყანა ავაშენე, ინფრასტრუქტურა, გზები, უმაღლესი სასწავლებლები შეიქმნა, სოფლის მეურნეობა, მეწელობა, აღარ მჭირდება საერთოდ. მედიცინა, ყველაფერი აი ჩვენთან შედარებით ბევრად უკეთეს კომორებაში არის ისინი. აღარ მინდა შენ არ განდევა საერთოდ, წერობას არ მინდა თქვენიო. ხო. შეიძლება სხვა მაგალითი მოიყვანოთ. აი თქვათ ამ უბედურ დგომარში ყოფ უკრაინას მისის კანდიდატობა. რამე შეიცვალა? არა. მშვიდობა მოიტანა? არა. პირიქით, იარაღსაჭირო ფულსადლევე რომ მიიომე, დახოცე შენი ხალხი, სხვა ხალხი იბრძოლე. ხო. ანუ არაფერი შეცვლა. რეალურად. ასე მოლდავეთიც ასე. ერთი მახსენდება მაგალითი. ჩვენ საქართველოს დელეგაცია ვიყავით ბრუსელში, ევროპარლამენტში, საბჭოში და მათ შორის ნატო შტაბ-ბინაში ვიყავით. მიწვეული, იყო შეთანხმებული ეს ჩვენი შეკითხვა და იქ ერთი მათი წარმოდგენა იყო უცნაური აპატურაი. ასეთი და ცოტა შავგრემანი და მელოტი კაცი და ჩვენ დაუშვით კითხვა. წლებია თქვენ რომ საქართველო პოსტსაბჭოთა სივრცეში ყველაზე ახლოს არის აი ევროსთან, ევროპასთან გაერთიანებას და ნატოს შესაძლებლად. და აგერ ჩერნოგორია, ანუ მონტენეგრო, როგორც იძახიან, გამოაცხადა თავის დამოუკიდებლობა და მეორე დღეს ნატოს წევრი გახდა ყოველგვარი მომზადების გარეშე. იცითო, ესო სხვა საკითხიაო. ეგ ჩვენი გლობალური სტრატეგიის საკითხებია. ანუ მაშინ მე რო პირდები და არ მისრულებ, შენ შენი გეგმა გაქვს და მე არ ვიცი რა გეგმა გაქვს. და მაშინ მე რა ვცდილობ? ისა რა შენი პამპულა ვარ? ეხა იწადი, ეხა მოდი, დაჯექი, ეხა ადექი, ეხა გაიქეცი, გამოიქეცი, ეხა ახტი დახტი. და რა, არაფერს არ მაძლევ. და იმან თვალი გაახიო, გაიღვიძე და უკვე შენთან არის, რატო? აა შენ ის გჭირდებოდა და მე არ გჭირდები ესე იგი. და მაშინ რატომ ათამაშებ მე? დამანებ თქვენ.
ა მე მინდა შენთან შემოსვლა, კარგი. რატო? რაღაც კარს ხედავ შენში. შეიძლება გენანებო, შენც კარგი რა გაიმეტო. აი, უამრავ კითხვა ჩდება ლოგიკური და ხდები რომ ეს აი ჩვენ თქვა გახდეთ კანდიდატი. ეს არის რომ ჩვენ კარი გაგვიღეს უკვე. აი მოსასწრებში და მელოდეო და ну, ნახოთ. მოწინება გეყოფა ვოდინის. ეს არ არის. ხო? არ არის. აუ უკვე ეს ხო არ გახდა წევრი. არ გახდა. კანდიდატია ჯერ კიდე. და ხა იგი წევრები გახდა, ისინი რომ არადღეშერიან. მეტყვი ბულგარეთი, უნგრეთი, პოლონეთი. ზოგადად დატოვა მეუფე. დატოვა ევროკავშირი გამოვიდა მის შიგნით. ბრიტანეთს მაგათად. აი ბრიტანეთს დატოვა, რატო დატოვა? თუ ბრიტანეთმა, ну, ეს ჩემი შეკერძო აზრია. ხო ლოგიკურ აზრს მეც მაქვს როგორც ყველა ადამიანს და ფარკოთ შედეგების მიხედვით შეიძლება ბრიტანეთმა დაიწყო ეს პროცესი რამდენიმე წელი გრძელდებოდა გამოვდივარო და იყო ვაჭრობა რამდენი გადაიხადოს ბრიტანეთს ამაში გადავიდეს გადავიდეს არ გადავიდეს ატო გადადისა და შეიძლება აღმოჩნდა დღეს ევროპა უმძიმე მდგომარეობაში ენერგეტიკულ კრიზისია წარმოების პრობლემა შეიქმნა ინგლისი ცალკე არის ის გავიდა ადრე გავიდა ევროგერმანიდან და რატო იმუნაიჩი ამერიკა პირდაპირ ამერიკა მიჩენიო თქვენ არა და აი რა გამოვიდა რომ შენ მეძახი და მის შენი მეზობელი ახლობელი და ისტორიულად შენ დაკავშირში აი ბრიტანეთის გავიდა შენგან იგი რაღაცა უმოქმედო ორგანიზაცია ხარ ماشي მე რატო მეძახი თუ რატო მე რატო მინდა შენთან შემოშლა იმიტომ მგონია რომ კარგია და მაგრამ მოდი ნახოთ ეს ქვეყნები იქ რა მოხდა რამდენ რა ამ კარგიანობა მოვლენებისა ჩვენ უნდა გავაანალიზოთ თოთა გადაცანავ გადაწყვეტილებას მივიღებთ ესე ხო არჯობებია რომ ჩვენ ქვეყანას მიხედოთ ჩვენ სამშობლოს და მეტი ვიშრომოთ აქეთ, მეტი გავაკეთოთ და დავალებოთ იქეთ. მე ვიტყოდიო, შედარებით ამ 90 წლების, შედარებით ამ 2000 დასაწყისის 2003, 4, 5 წლების, შედარებით ჩვენ ხალხებად უკვე კარგად ავართ. ხო? თუმცა კანდიდატობა არ ქონდა და ბევრად არ ქონდა, მაგრამ სოფლის მეურნეობა განვითარდა ჩვენი ინფრასტრუქტურა ცოტა იქნება. მშვიდობა დამყარდა და ტურიზმი განვითარდა ჩვენთან. ხო, ბიუჯეტი გაიზარდა ქვეყნის. ხედავთ ამას, ხო? დასახმება ხდება ადამიანების. რაღაცა ამოქმედა, ხო? ესე იგი ჩვენი ძალებითაც შეგვიძლია მიღწევა. მოდი, ნუ გამათხოვდებით და ჯერ რაც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ და ვისაც ჩვენი სიკეთე უნდა ხო დაინახოს ჩვენ ამ რღვატოს შობას ბრძოლას მაშინ გაგვიწოდოს დახმარების ხელი კიდე ძმობის ხელი გამოგვიწოდოთ და ჩვენ ვარ სამეთყვით დიდი მადლობა თქვენ მეფება ჩვენი დრო ჩამოიწურა და მემშვიდობა ჩვენ ტელემაყურებლებს მადლობა ზიხდით გადაცემაში მომბრძანებისთვის ვიცით მეფე ლოცვიდან მოდით პირდაპირ ესე იგი ძალიან დატვირთული ხართ, იგიც ვიცით, მაგრამ მადლობა, რომ დროს ნახულოთ, გამონახავთ ყოველთვის. ყველას თავისი ჯვარი აქვს და რომ მოდიხარ ჩვენ გადაცემებში, რომ გავამხნევოთ ჩვენი ტელემაყურებლები. დიდი მადლობა მეუფე. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.